მოკეთილი იყოს თქვენ მობრძანება ჩემს არხზე. როგორც ხედავთ, ისე ვაგრძელებთ ვიდეოების სერიას 2022 წლის ფავორიტი პროდუქტების შესახებ, პროდუქტების შესახებ, რომლებიც გამოვცალე 2022 წელსში, პროდუქტები, რომლებიც აბსოლუტური ფავორიტები გახდნენ და პროდუქტები, რომლებიც კიდავცალე, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ მეორე ჯერ კიდევ გადავიხდი ამ პროდუქტებში. თანხას პირველ ნაწილში ვისაუბრეთ გამწმენდების და ნიღბების შესახებ, დემაგიაჟის საშუალებები, გამწმენდები, ნიღბები და მოვედით ტონერებამდე, ესენსებამდე, შრატებამდე, ამპულებამდე. ნახოთ, ადამდე შევძლებ რომ ვისაუბრო და ჩავწერო ვიდეო, რადგან როგორც ვიცით, ძალიან გაციებული ვიყავი სულ ცოტა ხნის წინ და ჩემი ხმა და ყელის მდგომარეობა ბოლომდე სტაბილური და აღდგენილი ჯერ კიდევ არაა, ამიტომ მოდით ნახოთ, სადამდე შევძლებ რომ დღეს ჩავწერო ვიდეო, მაგრამ შევეცდები იქნებ დამატერიანებლებიც მოვასწრო. მოკლედ, მოდით ნახოთ, არ მინდა რომ ძალიან გავწელო ვიდეოები და ძალიან გრძელი გამოვიდეს და შემდეგ მოსაწყენი საყურებლად. ყავა ან რაიმე უფრო ძლიერი, როგორც გენებოთ და დავიწყოთ. ეს მომყვა პირველი ხელში, რაღაც განსაკუთრებული თარმინდორობით არ მივყვები პროდუქტებს, აი აქ მაგ ყველაფერი ერთად ჩაღრილი და პირველი რაც მომყვება ხელში, იმაზე ვისაუბრებ. ესაა ვიშის, C ვიტამინის, ასკორბინის მჟავის 10%-იანი ამპულები. როგორც ვცით, ესაა ჩემი ფავორიტი პროდუქტი ამ ბრენდისგან. როცა ვიშისზე რამეს მეკითხებიან ამ ბრენდისგან, რაიმეს უნდა გავუწიო რეკომენდაცია, ყოველთვის პირველი პროდუქტი, რომელსაც ვახსენებ ხოლმე, არის ვიშის ასკორბინის მჟავის C ვიტამინი ამპულები, რადგან ის კაფსულები, ამპულები, რომელშიც მოთავსებულია ეს C ვიტამინი, ამენი არის ძალიან კარგი C ვიტამინის შესანახად, ასე ვთქვათ, რომ ყოველ ჯერზე ახალი C ვიტამინი გახსნათ და გამოიყენოთ სახისკანზე, რადგან როგორც ვცით, C ვიტამინი მაინდამ განსაკუთრებით ასკორბინის მჟავა. ფორმულაციაც ისეთი მარტივი ამბავია, შეფუთვას უნდა მიაქციო ყურადღება, სადა როგორ ინახავ მიაქციო ყურადღება, რამდენი ხანი შეიძინე, ვადა როგორ აქვს და ასე მოკლედ ყველაფერი. ამიტომ ძალიან კარგი საშუალებაა და ჩემი ფავორიტი პროდუქტი ამ ბრენდის. ავენეს თერმული წყლები უნდა ვახსენო, არ ვიცი ეს რამდენი მაქვს, ვიცრო ყიდულო პატარა საჩუქრად მოყვება ხოლმე. საკუთრებით ცხელ სეზონზე ძალიან ძალიან სასიამოვნოა ხოლმე. ესენი ყოველთვის მაქვს ხოლმე სახში და ავენეს თერმული წყალი, არ ვიცი, მე მგონი ყოველთვის ერთ-ერთი ფავორიტი და საყვარელი პროდუქტია, მიუხედავად იმისა, რომ არანაირად აუცილებელი პროდუქტი არაა თავის მომის რუტინაში. მაინც ყველა ძალიან გვიყვარს, არა? შემდეგი არის Beauty of Josan-ის Essence წყალი, ჯინსენის ექსტრაქტზე დამზადებული, რომელიც ბოლო წვეთი დამიტოვებია შიგნით. უნაზესი პროდუქტი, უნაზესი ფორმულაცია, ძალიან ძალიან არბილებს და ატენიანებს სახისკანს. ჯინსენი არის ანტიასაკობრივი ინგრედიენტი, რომელიც ძალიან პოპულარულია კორეაში. ქართულად როგორც მითხარით, სიცოცხლის ხექვია და სიცოცხლის ხის ფესვის ექსტრაქტი არის ის, რასაც პროდუქტებში იყენებენ, ძალიან აფასებენ და ძალიან უყვართ კორეაში. მათი ტრადიციული კორეული მედიცინის ძირძველი შემადგენელი ინგრედიენტია და ძალიან მოერგო და კარგად ჩაჭდა თანამედროვე კორეულ კოსმეტიკაშიც. ძალიან მიყვარს მისი გამოყენება, 80% ჯინსენი და 2% პლუს კიდე ნიასინამიდის შიგნით, რაც ჩემთვის სავსებით საკმარისია, ამიტომ მე განსაკუთრებით ცხიმიანი კანი არ მაქვს, მაინდამაინც ლაქებიც არ მაწუხებს ახსკანზე, ხანდახან რაღაც გამონაყარის გამრჩება ხოლმე რაღაცები და 2% ნიასინამიდი ჩემთვის არაჩვეულებრივია, ან თუნდაც 4% უკვე თავისუფლად მყოფნის ხოლმე ჩემს რუტინაში, თან რა ვიცი, დღეს ვღობ ყველაფერში ნიასინამიდია, ამიტომ ესე ვაგროვებ ხოლმე სხვადასხვა სასიამოვნო შრატებში ნიასინამიდს და საერთო ჯამში საკმაოდ მაღალ პროცენტულ მაჩვენებელზე ავდივარ ნიასინამიდის, მაგრამ ამ ბრენდის გარდა ვიცი, მე მგონი ყველაფერი მომწონს და ეს ესენს წყალიც არ ყოფილა გამონაკლისი. 150 მილილიტრიანი შეფუთვა საკმაოდ დიდ ხანს ხრჩება და ძალიან ძალიან სასიამოვნო გამოსაყენებელი პროდუქტია. Beauty of Josan-ის ეს პატარები დავცალე, რა თქმა უნდა, ამაზე გესაუბრეთ, Nina's Beauty Place-ზე ვქონდა და ამოყიდეთ, ყველა ძალიან მოგეწონათ. პროპოლისი და ნიაცინამიდი, ჯინსენი და ლოკოკინას ექსტრაქტი, ასევე ბრინჯი და არბუტინი ვქონდა, რომელიც ფერზე და ლაქებზე არაჩვეულებრივია, როგორც ბრინჯი, ისე არბუტინიც, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ბაზარზე. მოკლედ, ძალიან ძალიან საყვარელი შეფუთვებით, რომლებიც რეალურად 30 მილილიტრიანია, ცოტა ისე კი გამოიყურებიან ახლა, მაგრამ ჩვეულებრივი შრატ 30 მილილიტრიანი შრატები, განსაკუთრებით ალბათ პროპოლისი და ნიაცინამიდი მომეწონა, მე ძალიან სასიამოვნოდ არბილებს და ატენიანებს კანს, ძალიან კარგი იყო. ჯინსენს და ლოკოკინას ექსტრაქტს კიდევ არაჩვეულებრივი გლოუ აქვს. Beauty of Josan იყო, მე მგონი, ჩემი აღმოჩენა ბრენდი 2022 წელს. ყველა კატეგორიაში შეხვდებით ამ ბრენდისგან რაღაცას, რა ვქნა, ძალიან ძალიან მომეწონა ეს ბრენდი და არის ყველაფერ ძალიან დიდი სიყვარულით ამზადებენ, ასეთი შეგრძნება მაქვს, ყველა ფორმულაცია არის ბოლომდე დასრულებული და დამუშავებული და ყველა პროდუქტი, რომელსაც ამატებენ ბაზაზე, არის შემდგარი
პროდუქტი, რომელსაც დიდი სიამოვნებით ვიყენ. ნეოგენის ფერმენტირებული მიკროტონერი დავასრულე. ამის გამოყენება მგონი 2020 წელს დავიწყე. აჰა, მახსოვს, ზამთარში დავიწყე, მოკლედ. აქ გვაქვს AHA, BHA, PHA, LHA, არ ვიცი თუ კი ექსფოლიაციის რომელიმე მჟავა არსებობს ბაზაზე ყველაფერია შეგრეთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც საკმაოდ მსუბუქი ფორმულაა, ისეთი ტონერი, რომელიც ყოველდღე ან ყოველ მეორე დღე შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ, მსუბუქად აკეთებს კანის ექსფოლიაციას, ძალიან მსუბუქი pH დონე აქვს, კანის გამოშრობას ან გაღიზიანებას არ იწვევს. თუ დამწყებები ხართ და ახლა ერთვებით პილინგის სამყაროში და არის ეს pH, მინდა pH რომელი, აბატონო, ყველაფერია შეგნით, მაგრამ თანისია ფორმულირებული, რომ კანს არ გაგიღიზიანებთ, რუტინაში რომ ჩართოთ ძალიან მარტივი და იულია, ან 150 მილილიტრიანი შეფუთვაც საკმაოდ დიდხანს ყოფს. კიდევ დავცალეს KIN 104, ამას ხოთა შორის როგორც გავარკვიე, როცა კორეულად ამბობ ამ ბრენდის სახელს, skincare angelos თუ რაღაცა მსგავს ნიშნავს, მოკლედ ძალიან სასიამოვნო ჟღერს კორეულადო, როგორც მოვისმინე ინგლისურად და ქართულად რა გითხარ, მაგრამ ну кореული ბრენდია და თორე кореულად ჟღერდეს და აზრი იდოს ხო სახელში გასაგებია. მოკლედ ამ ბრენდისაც ძალიან ბევრი რამე დავცალე და ძალიან ბევრი რამ დავამატეთ ინას ბიუტი ფლეიზზე, იმიტომ რომ ეს ბრენდი მეორე აღმოჩენა იყო 2022 წელს ბიუტი ოფ ჯოსანთან ერთად. ჩემი გულის დამსახურებლად მოიგო. ეს იყო მათი აზიური სენტელას ამპულა, სადაც ახლა ინგრედიენტებზე განსაკუთრებით ვერ გასაუბრებით, იმიტომ რომ აზიური სენტელას ამპულა იყო. ძირითადად მთავარი ინგრედიენტი იყო სწორედ აზიური სენტელა, არაჩვეულებრივად დამატენიანებელი და დამარბილებელი ეფექტი სახის კანისთვის. ეს იყო 30 მილილიტრიანი შეფუთვა, ამისი აქვს ასევე 100 მილილიტრიანი, საკმაოდ დიდი შეფუთვაც. შემდეგ ჯერზე უკვე მასში გავაკეთებ ახის ინვესტირებას, უბრალოდ სხვა პროდუქტებს რომ ვტესტავ ხოლმე, მე მავიწყდება რომ რაღაც ესეთი მაქვს, მაგრამ აი ხა ყველაფერს ერთად რომ მოვუყარე თავი და გადავხედე. მივხვდი რამდენიმე არაჩვეულებრივი პროდუქტი კიდევ ერთხელ უნდა შევიძინე, ამიტომ გამახსენდა რამდენად მომწონდნენ და ერთ-ერთი ასეთი იყო ეს აზიური სენტელას ამპულა. ამპულა ნიშნავს იმას, რომ კიდევ უფრო კონცენტრირებულია ძირითადი ინგრედიენტი შრატთან ან ესენსთან შედარებით. ანუ ტექსტურა საკმაოდ მსგავსია, შეიძლება ხანდახან ოდნავ უფრო სქელი იყოს, მაგალითად ტონერი, მაგრამ ძირითადი სხვაობა არის მაინც იმაში, რომ უფრო მეტად კონცენტრირებულია ვიდრე ესენსები და შრატები. იგივე ბრენდისგან არის კანის ფერის გასაუმჯობესებელი, ასევე აზიური სენტელას ბაზაზე დამზადებული ამპულა, ესეც 30 მილილიტრიანი შეფუთვით, აქაც 100 მილილიტრიანი შეფუთვაც აქვთ. ეს სულ ცოტა ხნის წინ დავასრულე, ესეც სულ ცოტა ხნის წინ დავამატეთ ნინას ბიუტი ფლეისზე. გვაქვს 4% ნიაცინამიდი, 2% ტრენაქსემიკის მჟავა, 77% აზიური სენტელა, არაჩვეულებრივი კომბინაცია. თუ ოდნავ ცხიმიანობა გაწუხებთ, თუ ლაქები გაწუხებთ, კანის ტონის ერთიან ფერში მოყანა გინდათ ახლა ზაფხულის რუჯების შემდეგ და თანკანის დატენიანება, აი მის კარდამატენიანებელ ამფულას ეძებთ, პირდაპირ აზიური სენტელას ბაზაზეა დამზადებული. აზიური სენტელა წყლის ნაცვლად, არაჩვეულებრივი ამპულა, ცალკე ჰიალურონი არ გჭირდება, ან რაიმე მსგავსი არაჩვეულებრივი კომბოა, ძალიან ძალიან სასიამოვნო. ბევრს მოგეწონათ, ფიქრობ რომ ღირს რომ შემდეგ ჯერზე უკვე დიდი შეფუთვა დავამატოთ. კიდევ რაც დავცალე, ფიუნქანგიულის ესენს ტონერი არაჩვეულებრივი დამატენიანებელი ეფექტით, არაჩვეულებრივი ფორმულაციით და შემდეგი უკვე გახსნილი მაქვს. თქვენთვისაც გვაქვს შემოთავაზება, საახალწლო ბოქსში გვექნება ნინას ბიუტი ფლეისზე, ამიტომ თუ ჯერ არაფერი შეგიკვეთავთ ვინმე საყვარელი ადამიანისთვის საჩუქრად ან საკუთარი თავის გასანებივრებლად, აუცილებლად შემოგვიერთით Facebook და Instagram გვერდზე, სადაც შეგიძლიათ რომ შეუკვეთოთ პროდუქტები და ჩვენ საახალწლო ბოქსში იპოვით 30 მილილიტრიან ამ ესენს ტონერის შეფუთვას, რადგან ვიცი რომ ზამთრის სეზონისთვის განსაკუთრებით არაჩვეულებრივი პროდუქტია და მინდოდა რომ მომეცა თქვენთვის შესაძლებლობა რომ დაგეტესტათ ეს პროდუქტი განსაკუთრებით, ვისაც ძალიან ძალიან გაინტერესებდათ, იმიტომ რომ ბევრი კარგი ვისაუბრე 2022 წელს ამ ესენს ტონერზე და მეორე შეფუთვა თქვილად არ მაქვს გახსნილი, როგორც გითხარით, თუ რაიმე არ მომეწონა მეორე შეფუთვას რა თქმა უნდა არ ვიყიდი ხო? 23 შეფუთვას რო ცლი რაღაცა პროდუქტისას და თანხის ინვესტირებას კიდევ ერთხელ აკეთებ პროდუქტში, ეს ფიქრობ რომ ავტომატურად ნიშნავს იმას, რამდენად კარგია პროდუქტი. რაც შეეხება ინკეილისტს, რა დავცალე ინკეილისტისგან, ქიუათი დამიცლია, არა გასაკვირი გიშდები ამათ ქიუათზე. მათი ერთ-ერთი საუკეთესო დამატენიანებელი შრატია, არაჩვეულებრივად ატენიანებს კანს და ავსებს წვრილ ხაზებს და ნაოჭებს, რა თქმა უნდა დროებითი ეფექტია, მაგრამ დამზადებს სახის კანს დამატენიანებლისთვის და ძალიან ძალიან სასიამოვნო ტექსტურა აქვს. ამ შრატმა შემაყვარა ზოგადად ქიუათის გამოყენება.
ნიაცინამიდი ორი დამიცლია ინქეილისთვის. მიყვარს ინქეილისთვის ნიაცინამიდი, რადგან ჰიალურონის მჟავასაც შეიცავს, ამიტომ ჩემი მშრალი კანისთვის ძალიან სასიამოვნო პროდუქტია. ორდინერის ნიაცინამიდისგან განსხვავებით, რომელიც 1% თუთია შეიცავს და უფრო ცხიმიანი და აკნესკენ მიდრეკილი კანისთვის გაუწევდი რეკომენდაციას, ჩემი მშრალი კანისთვის იდეალური არაჩვეულებრივად ატენიანებს. აღერინის გელი, რომელიც ვერ მოვასწარი ბოლომდე გამოცლა, ამას ვიყენებდი ჰორმონალური აკნეს დროს, როცა განსაკუთრებით რაღაცა გამოხტებოდა ხოლმე ესეთ შემთხვევებისთვის და როგორც ძალიან ბევრი ესეთი შემთხვევა არ მქონდა. გან ბოლომდე არ გამომიცლია. ადა რა აწერია? აა, 2023 წლის ივნისი აწერია. უუ, ეს შემზია რომ კიდე გამოვიყენო. მაგრამ ძველი შეფუთვა, როგორც ხედავთ, დიდი ხანია უკვე მაქვს, იმიტომ რომ ამისი უკვე ახალი შეფუთვა აქვს. თუ დიფერენი გაინტერესებთ და ზოგადად ევიტამინის ოჯახის წარმომადგენლები გაინტერესებთ, ამ თემასთან დაკავშირებით მთელი ვიდეოების სერია მაქვს, რეტინოლიდან დაწყებული, დიფერენის გელით დამთავრებული, სადაც დეტალურად მიიღებთ ინფორმაცია ზოგადად რეტინოლებთან დაკავშირები. შემდეგი იყო ნეოტროგენაზ ჰიდრობუსტო ხაზიდან მათი ჰიალურონის კონცენტრანტი. ეს ისეთი პროდუქტია ხა ამ ყოლას, რაზეც ვისაუბრე ხა ქამათში. აი ეს ისეთი შრატია, რომელსაც მეორეჯერ არ შევიძენ. აი ყველაფერი რაც ვახსენე, შემძლია რომ მეორეჯერ შევიძინო დიდი სიამ და რამოდენიმე მათგანი მაქვს უკვე მეორეჯერაც უკვე გახსნილი. ამას მეორეჯერ არ შევიძენ. ეს ვითომ ეს ფამფის იდეა უნდა ყოფილიყო, რომ ზუსტად საჭირო რაოდენობის პროდუქტი ამოიღო. მაგრამ ჩემთან არი ფუნქციონირა, იმიტომ რომ ბოლომდე არ ჩადის. აი დახურულზეც კი არაა ისე ბოლომდე ჩასული, რომ ქვეშ ყველაფერი რაც რჩება ძირზე კარგად ამოვიდეს და მე ასე ვასხავდი ბოლოს. მაშინ ამისი იდეა რა არის? გარდა ამისა 15 მილილიტრიანი შეფუთვა, არის ნოიტროგენა. რა გაგიჭირდათ? ჰიალურონის შრატი 15 მილილიტრი არ გაყიდოთ. კარგით რა. არა და შეფუთვა ისეთია, ეს თითქოს შუშა და ეს ამხელა პლასტმასი თავს და რაღაცა გონია, რომ 15 მილილიტრი მოცულობის პროდუქტია სულში. აი ჩვეულებრივი ზომა ამისი ნახევარი იყო ამაში. არა და რო შეადარო, თითქოს ეს უფრო დიდია შეფუთვა. თველი გატყვილებთ, ხედავთ? უნდა წაიკითხოთ ამის რაღაცები. ანუ ძალიან ძვირი არ ღირს. 6 ევრო მივეცი? მაგრამ მაინც ახლა ჰიალურონის შრატი დღესდღეობით ისეთ თემა, ყველაფერში ჰიალურონის შრატია. გამწმენდი დაწყებული, SPF-ით დამთავრებული, ყველაფერში ჰიალურონია. ჰიალურონში თუ ცალკე კიდე თანხის ინვესტირებას გააკეთებ, აი მართლა უნდა ღირდეს და მართლა ისეთი პროდუქტი უნდა იყოს. მე გადავწყვიტე, რომ ცალკე ჰიალურონს აღარ ვყიდულობ, იმიტომ რომ ყველაფერში ჰიალურონია. ამიტომ განსაკუთრებით ამ პროდუქტს მეორეჯერ არ შევიძენ. ბოდიში ნაიტროგენი. შემდეგი ორდინერისგანაც რაიმე ხუნდა ვახსენოთ აუცილებლად. აზელენის მჟავა. ელენი სულ მაქვს სახლში. სულ. რეტინოლი და აზელენი თუ მაქვს, ჩემი კანი ბედნიერად გრძნობს თავს, მეტი არაფერი არ შეჭდება ბედნიერებისთვის. ამიტომ აზელენის სულ მაქვს ხოლმე სახლში. ეხლა 2022 წლის ფავორიტებში ჯერ ვერ მოხვდება, იმიტომ რომ ეხლა მაქვს გახსნილი და კიდევ ამთავრებ ალბათ დეკემბრის ბოლოს, მაგრამ რა ვიცი, მაინც არ მინდა რომ ჯერ ვახსენო, იმიტომ რაღაც არათანაბარი ის გამოვა. ეს ძალიან ახალი პროდუქტია ინქეილისთვისგან, მათი 10%-იანი აზელენის მჟავის შრატი, რომელიც ძალიან ძალიან მომეწონა. ფორმულა მეწონა ვიდრე ორდინერის. ეს სუსპენზია, ეს ცოტა მძიმე, ამას ცოტა მძიმე ტექსტურა აქვს, ცოტა მატ ეფექტოებს განზე. ამას უფრო მშრალი კანისთვის გავუწევდი რეკომენდაციას, ჩემი კანისთვის ეს უფრო კარგია მაგალითად. ტექსტურას და შეგრძნებას გულის მოფროცა პროდუქტ სახეზე ისმოთ 12% მანჩვენებელი ორივეს ერთი და იგივე აქვს დიდ სხვაობას. ვერც დაინახავთ რეალურად, თორსა ეფექტს და შედეგს ეხება საქმე აზელენის, მაგრამ ნუ ეს სუსპენზია. ეს შრატია. ბევრად უფრო მსუბუქია ვიდრე ეს. მაგრამ ნუ მოდით ამას არ ჩავსვავ ეხა ფავორიტებს ვიდეოში, იმიტომ არ არის ჯემანის დამთავრებული პროდუქტი, ამიტომ ორდინერს მაინც მიყვარს. ფასდაკლებაზე ყოველი წლის ნოემბერში აუცილებლად ყიდულობ ხოლმე ერთ ორ შეფუთვას და სულ მიდევს სახლში. გახსნიდან 12 თვე აქვს და იდეალური, იმიტომ რომ აი რაღაც თუ გამოხტა სახეზე, რაღაცა თუ არ მომეწონა, აზელენი ყოველთვის პირველი დახმარებაა ხოლმე ნიაცინამიდთან ერთად. შემდეგი ავენეს აოქსიდიტივ ხაზიდან მათი ღამის პილინგი რეტინალით, ანუ რეტინოლ დეჰაიდ it. თუ რეტინოლ დეჰაიდის თემას გაინტერესებთ, როგორც უკვე გითხარით, რეტინოლზე და ავიტამინზე ზოგადად მთელი ვიდეოების სერია მაქვს და იქ აუცილებლად იპოვით ამ ინფორმაციას. ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი რეტინალი, რომელიც შეიძლება რომ ევროპულ ბაზარზე იპოვოთ. ამერიკულ ბაზარზე უფრო უკეთესი არჩევანია, უნდა გითხრათ, მაგრამ ევროპულ ბაზარზე ცოტა რეგულაციები სხვანაირად მუშაობს, ამიტომ აქ ასეთ ძლიერ ანტიასაკობრივ ინგრედიენტებს ბევრი ბრენდი მაინდამაინც არ წარმოებს, ან თუა წარმოებს რაღაცა ფორმულაცია ისეთი, რომ მაინდამაინც ჩემთვის არ არის.
ერთ-ერთი ფავორიტი, აი ჩემი ასაკისთვის, ჩემი განისთვის, რაც რეტინალზე გადავედი, არაჩვეულებრივი პროდუქტია, კიდევ აქვთ ფიზიოლიფტ ხაზიდან. მას ხოთა შორის იალურონის მჟავა აქვს, ეს უფრო პილინგსაც, ოდნავ, ну, სახელი ცოტა არასწორად არის, რეალოდ პილინგის საშუალება არ არის, მაგრამ მაინდამაინც დამატენებელი ეფექტი არა აქვს. აი ფიზიოლიფტს უფრო 50 პლუსი, 60 პლუსი, თუნდაც 40 პლუსი გავუწევდი რეკომენდაციას, კიდევ უფრო ასაკობრივი კანისთვის, იმიტომ რომ იმას უფრო დამატენიანებელი ეფექტი ექნება. რეტინალს რაც შეეხება, ორივე განერთნაირად იღებთ. ეხლა ცარიელი რომელია? ეს. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ იმას პარფიუმი აქვს. თუ ახლა იყებთ რეტინალს, თუ მგრძნობიარე კანი გაქვთ, ცოტა გაფრთხილდით, რომ რამე რეაქცია არ მოგცეთ, მაინც ისე წაისვით ფრთხილად. ეს ვერსია პარფიუმის გარშია. კიდე ერთი სხვაობა, თორე ისე შეფუთვებიც ერთნაირია. შემდეგი პროდუქტი ეს ჰარი ვანდა. არც ესე ქვია ამ ბრენდს, მაგრამ ცოტა უცნაურად გიჟღერს, მაგრამ შავი ბრინჯის ჰიალურონის ტონერი, ღრმა ультра ჰიდრაცია. ესა ჩემი აღმოჩენა პროდუქტი კიდევ ერთი შრატებში და ტონერებში 2022 წელს. ესა პროდუქტი, რომელსაც აქამდე არ მსაუბრია მარხზე სხვათა შორის. აი რაღაცა რო გაქვს ისეთი მარტო შეროიცი და აღინდა რომ სხვას უთხრა. მე ხვდე კლასელებით. დაახლოებით ესე ვიყავ. მაგრამ გიყვებით და გეუბნებით. არ თქვათ მე არაფერი გამიკეთებია თქვენთვის. ეს არის საოცრება. ბრინჯი რო ზოგადად კანს ატენიანებს, ისე ვერც ერთი პროდუქტი. ვერც ერთი ინგრედიენტი კანს ისე ვერ არბილებს. ეს რაღაც საოცარი სირბილი, რასაც ბრინჯის, განსაკუთრებით ფერმენტირებული ბრინჯის ექსტრაქტი გაძლევთ. მე ეგ მივხვდი და გავიცანი ამ SPF-ისგან. Beauty of Josani, akats probiotikebi da fermentirebuli brinjia shigmit da maksirbiles makedan vitsnobdi, magram es tsalki agebuli brinjis ekstrakti fermentirebuli. Uprot tavidan ragatsa aktsiashi iqo, romeli ragatsa koreul saidze, ani es style iqo, an style one, an ragatsa olivianxshe, arvits romeli ragatsaze საკმო დიდი ხნის უკანდელ ამბავს გეუბნებით. წლის დასაწყისი შეიძლება წინაწელიც. და მე თქვი რა საინტერესოა, მოდი დავტესტავ. ისეთი ლავანდას სუნი აქვს ისეთი რომ გავხსენი. ეხაც თავის ტკილს მაწყებინებს. დავდე ისე უკან. მეთქი აი ყველა გადავიხადეთ ახ. მაგრამ მე რაღაცა ძალიან გამომიშრა იდაყვები, არ ვიცი, გაზაფხულის პერიოდი იყო თუ რაღაცა. რაღაცა მინდოდა რომ აქ წამესვა და მეთქი მოდი იდაყვებზე მაინც წავისმევს, ხელზე მაინც გამოვიყენებ ისე რომ ცხვირთან ძალიან ახლოს არიყოს და თავის ტკივილი არ დამაწყებინოს პარფიუმმა. აი მე დაარბილა კანი. აღარ შემიწყვეტია გამოყენება. ვერ წარმოვიდგენთ როგორ ვინანენ რომ ამდენი თვე იდო ეხსე გახსნილი და არ ვიყენებდი. ჩემი დეკოლტე იყო უბედნიერესი და ძალიან მადლობელი აი ამ პროდუქტის. თუ კი სადმე მოვისმინე და გავიგონე რამე ამ პროდუქტის შესახებ, ყოველას კონდა ერთი და იგივე თემა, რომ ეს ძალიან შემაწუხებელი პარფიუმი. ალერგიული რეაქცია რამე არ გამოუწევა, მაგრამ ხوار არის აუცილებელი პარფიუმზე მაინდამაინც ალერგია გქონდეს. ნუ აი თავის ტკილს და ცხვირს რა ვუყოთ, ნუ აი ძალიან შემაწუხებელი პარფიუმი აქვს და წელს გაიგონეს და მოისმინეს ჩვენი დარდი პარფიუმთან დაკავშირებით და გამოუშვეს იგივე ტონერის ვერსია პარფიუმის გარეშე. როგორც კი დავინახე, სასწრაფოდ შევუკვეთე. აი არანაირ სული არ აქვს, გახსნიდან 6 თვე აქვს ვადა. მოკლედ, აი ესე გაგიზიარეთ ჩემი საიდუმლო პროდუქტი და ინგრედიენტი 2022 წლიდან. საოცარი რამე. კიდევ ერთი ფავორიტი იყო ზაფხულის ფავორიტი, მართალი რომ გითხრათ, მწვანე ჩაის ტონერი ISNTREE-სგან, რომელიც ასევე Nina's Beauty Place-ეც გვაქვს და ზაფხულში ძალიან ბევრს მოგეწონათ და გამოიწერეთ და შეუკვეთეთ ჩვენთან და ძალიან მაყოფილი იყავით, როცა ანტიოქსიდანტს და ცხიმების კონტროლს ეხება ზოგადად საქმე სახის კანზე, არაჩვეულებრივი ტონერია. მწვანე ჩაი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მცენარეული ანტიოქსიდანტი და ISNTREE არაჩვეულებრივად ამზადებს მწვანე ჩაის ზოგადად სხვადასხვა ფორმითაც ამისი ესენციაც აქვს, იმუსიაც აქვს. მოკლედ, არაჩვეულებრივი ტონერი იყო საფხულის სეზონზე. ძალიან ძალიან მომეწონა. ესენის დაცლილები არ არიან, უბრალოდ ვიყენებდი 2022 წელს. ვახსენო, არ ვახსენო. მოკლედ, ვიტყვი ორდინერის გლიკოლის ტონერი. ფავორიტი გლიკოლი ბაზარზე. ამ ფასად ასეთ პროდუქტს მეორეს ვერ იპოვით. როცა ტონერს და სახეზე დასტოვებულ გლიკოლს ეხება საქმე 7%-იანი შემცველობით. ძალიან დიდია უბრალოდ. ნახევარზე ვარ ჩასული და თვეებია უკვე ვიყენებ. არაჩვეულებ რო არელოდებით ისეთი ინგრედიენტები სია აქვს. ორდინერისთვის ცოტა არა დამახასიათებელი, იმიტომ რომ ჯინსეიდან დაწყებული ალოე ვერათი დამთავრებული ყველაფერს იპოვით შიგნით, რაც ორდინერისთან ვარი ფიქრებ. მეორე გლიკოლი
უფრო ძლიერი პილინგ საშუალება, რომელიც ძალიან ცოტა მაგ მართლა გამოყენებული, ამას მართლა იშვიათად ვიყენებ, როცა აი ესეთი ექსფოლიაცია მჭირდება კანზე, აი ძალიან ზარმაცი თუ ვიყავი მთელი კვირა და აი დაგროვდა მართლა მკვდარი უჯრედები სახისკენ და ცოტა კანის ტონი და ფერი არ მომწონს და ზედაპირული ექსფოლიაცია მჭირდება. ღრმა ფორების ბრენდისთვის იცით, რომ სალიცილს ვიყენებ წინა ვიდეოში გითხარით, უფრო ზედაპირული ექსფოლიაციისთვის skin 114 ათი bloody peel, რომელიც ordinary-ის წითელი პილინგის დაახლოებით მიახლოებული ვერსია. უბრალოდ აქ 17% გლიკოლი გვაქვს და არა 30 გოლი თუ 20 რაღაცა, როგორც არის ordinary-სთან, ის ძალიან ძალიან ძლიერია ჩემთვის. ამ სამხოთ ერთი წუთი ტიპო ტიტოებს ახეზე და მაშინვე ჩამოიბან საკმაოდ ძლიერ, მაგრამ ნუ ცარიელი არ არის ხა ეს შეფუთვა, იმიტომ რომ ნუ არ გამოცილა ჯერ, იმიტომ რომ ნუ ძალიან ძლიერ რაოდენობით ვიყენებ. 2023 წლის ბოლოს მოხვდება სავარაუდოდ იმ წლის ვიდეოში. თვალზე in case retinol-ი უნდა ვახსენო აუცილებლად, ასევე ერთ-ერთი ფავორიტი რითიც დავიწყე ზოგადად თვალის გარშემო retinol-ის გამოყენება. ახლა გადავედი retinol dehydrate-ზე. ამ შემთხვევაში ვიყენებ Beauty of Chosun-ის Ginseng-ს და retinols, რომელიც თქვენც ასევე ძალიან მოგეწონათ, ვინც მოასწარით შეძენა, მაგრამ ამისი რამოდენიმე შეფუთვები მაქვს დაცლილი. ახლა ეს პირველი შეფუთვა და ჯერ არ დამეცლია, ამიტომ მაგაზე მეც არაფერს არ ვთქვი. ამისი შეფუთვები მაქვს დაცლილი არაერთი მთელი წლის მანძილზე. ბიუჯეტურ არჩევანში თვალის რეტინოლისთვის ერთ-ერთი საუკეთესო. ტონერებში რაც უნდა ვახსენო კიდე აუცილებლად, რამოდენიმე ცალი არის შემდარჩენილი, მაგრამ მთელი წელი ვიყენებდი, მაგრამ მთელი ზაფხული ყოველ შემთხვევაში ნამდვილად და უნდა ვახსენო აუცილებლად, ესაა ნიდლის ყოველდღიური ტონერ პადები, ანუ ბამბის დისკები, რომელიც გაჟღენთილია სხვადასხვა გემრიელობებით, რომელიც ცოტა ექსფოლიაციას აკეთებს და თან ამავდროულად არაჩვეულებრივ დამატენიანებელი ეფექტი აქვს სახის კანისთვის. 60 ცალი გაქვთ შიგნით, ერთი ცალი ერთ ჯერზე სავსებით საკმარისია, რომ გამოიყენოთ, ესეც საყვარელი ამოსაღებით, რომ ჰიგიენურად ამოიღოთ და ოჯახში ასევე რამოდენიმეც გამოიყენოთ ერთად. ეს მახსოვს ისე მომეწონა, რომ პირდაპირ დავამატეთ ნინას ბიუტი ფლეისზე, იმიტომ რომ არაჩვეულებრივ იდეა ზოგადად, ძალიან საინტერესო და ცოტა უცხო და განსხვავებული. დასალურ ბაზარზე ნანელა იყიდებს ეს ამბავი ფეხს. ზოგადად კორეაში რაც პოპულარულია, 1-2 წლის მერე ხდება დასალურ ბაზარზე პოპულარული. ამიტომ სავარაუდოდ უფრო მეტი ბრენდი წამოვა ასეთი იდეებით ცოტა ხანში, მაგრამ ერთ-ერთი არაჩვეულებრივი არჩევანი ყოველდღიური გამოყენების ტონერის სუბუქი ექსფოლიაციით. მგონი კიდე დავასვლელებ ბამბის დისკებს შიგნით და ცოტა ხარ კიდე გამოვიყენ. ცილი რაც მაქვს, მე მგონი ეს არის. არის რაღაცები რაც ეხა მაქვს გახსნილი და ვიყენებ, ეხა აი აზელეინის არ იყოს, მაგრამ აი თუნდაც პროპოლისი ცოტა არის კიდე შეგნით მაინც, რომელსაც ამ წუთას ვიყენებ, კოზარექსის პროპოლის ტონერი არაჩვეულებრივი იყო ეხა შემოდგომაზე და ცივ სეზონზეც მიმყვება. ცოტა ძალიან დარჩენილი, მაგრამ არაჩვეულებრივად არგილებს და ატენიანებს განს და სიცითლეებზე ძალიან კარგად მოქმედებს. მე მგონი სულ ეს იყო, მე მგონი მურჩი. ძალიან ბევრი ველაპარაკე დავიღალე, ხელი მეტკინა. თან მე გადავავი ეხა ეს ვიდეო, თქვენთვის კი რაღაცა პერიოდი გავიდა და მეორე ვიდეოს უყურებთ, მაგრამ ჩემთვის მე წინა ვიდეო ჩავწერე და ეხა პირდაპირ მივაბი ეს მეორე ვიდეო და მთელი დღე აგვზივა რეალურად ასე გამოვიდა, ამიტომ მე მგონი აქ შევწყვეტ და დანარჩენ ნაწილებს შემდეგ გავაგრძელებ სხვა დღეს, იმიტომ რომ ძალიან მეჭვება ეხა მე შევძლო დამატენიანებლებზე საუბარი. კარგით, მოდით აქ შევწყვეთ. თუ რაიმე კითხვები გექნებათ ამ პროდუქტებთან დაკავშირებით, სიამოვნებით შემეხმიანეთ კომენტარებში. თქვენს გაგვიზიარეთ თქვენი ფავორიტები 2022 წლიდან. ნახოთ, დაემთხვეს იქნებ რაღაცეები ერთმანეთს, ან რაღაც ახალი საინტერესო პროდუქტები აღმოვაჩინოთ კომუნიტიმ. დღეისთვის კიდევ სულ ეს იყო. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და ნახოთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. ჩაო.